უბედური შემთხვევა ანაკლიაში 22 წლის ნოდარ სომხიშვილი წუხელ ენგურისა და შავი ზღვის შესართავთან დაიხჭო. უბედურ შემთხვევას მისი ახლობლებიც შეესწრნენ. ისინი გარდაცვლილთან ერთად ნორიოდან ზუგდიდში მიკროავტობუსით ელაქნოვის დღესასწაულზე იყვნენ ჩასულები. სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები ანაკლიის სანაპიროზე უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად არასაკმარის რესურსებზე საუბრობენ. Самашево сам сафтерма, что комбинева мы его самым тазом до уроза где она клеяши мокавати с дальше без шестахов кени джгупы она клеяши ари эти джгупы классно бит из гавы да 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 ахлобит вот кучу дизайнер гамовы да самашево джгупы да мы чем дек ведзе там там ахалгазо фатен пром она клеяс зона залиян дидия территория.